გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვრცობთ. საბავშვო ბაღში ყველა მძევალი დათავისუფლებულია. ინციდენტი საფრანგეთში პარიზის სამხრეთ ნაწილში მოხდა. შეერეღებულმა პირმა მძევლად ბაღის მოსწავლეები და მათი მშობლები აიყვანა, თუმცა პოლიციასთან ნახევარსაათიანი მოლაპარაკების შემდეგ ყველა მათგანი გაათავისუფლა. ინციდენტის შედეგად არავინ დაშავებულა, პოლიციამ ეჭვმიტანილი უკვე დააკავა. Le fonctionnaire un peu plus classique. Საბავშვო ბაღში სპეცოპერაცია ძალიან სენსიტიური საკითხია. პირველი სირთულე ის იყო, რომ შენობა ძალიან დიდია. ჩვენ მოლაპარაკებები გავმართეთ გამტაცებელთან. მას აშკარად ფსიქიკური პრობლემები აქვს და სუიციდისკენ არის მიდრეკილი. ჩვენი შენობის გასასვლელში დავაკავე. ხარკოვის სააპელაციო სასამართლოსთან იულია ტიმოშენკოს მხარდამჭერებსა და ახალგაზრდების ჯგუფს შორის შეტაკება მოხდა. ხელჩართული ჯგუფი მაშინ დაიწყო, როდესაც ნარინჯისფერ ჟილეტებში გამოწყობილმა პირებმა არციის მონაწილეებს ექსპრემიერის პლაკატის დაშლის საშუალება არ მისცეს. დღეს ხარკოვის სასამართლოში ტიმოშენკოს საქმის განხილვა იყო დანიშნული, თუმცა ექსპრემიერის ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო სასამართლო პროცესი 23 ივლისამდე გადაიდო. ყოფილ პრემიერს ამჯერად 1990-იან წლებში გადასახადების დამალვის ბრალდებით ასამართლებენ. Як вогню боїться розгляду справ. Янукович, როგორც ცეცხლის ისე ეშინია 2012 წლის 28 აგვისტოს ტიმოშენკოს საქმის ადამიანის უფლებების ევროპის სასამართლოში განხილვის და ყველაფერს საკეთებს ამის შესაფერხებლად და მოსმენის პროცესის დროში გასაჭიბად. ჩრდილო ლიბანის სირიის მხრიდან უკვე მეორედ დაიბომბა. დაღუპულია 3 ადამიანი. ბაშარ ასადის არმია მეზობელ ქვეყანას 5 საათის განმავლობაში ბომბავდა. ლიბანის პრეზიდენტი შემთხვევის დაუყოვნებლივ გამოძიებას ითხოვს. მინისტრთა კაბინეტის გადაწყვეტილებით სირიის საზღვართან ჯარის მობილიზება მოხდება. ეგვიპტის პარლამენტმა დათხოვის შემდეგ მუშაობა განაახლა. ახალი პრეზიდენტის დანტარგულობით დღეს დილით დეპუტატებმა სესია გამართეს, რასაც შენობის დარეთ მოჰამედ მორსის მხარდამჭერი შეძახილებით შეხვდნენ. საპარლამენტო უმრავლესობაში მუსლიმანი ძმების ისლამისტური მოძრაობა, რომელსაც თავად მოჰამედ მორსი წარმოადგენს. პრეზიდენტის გადაწყვეტილება სამხედრო საბჭო აპროტესტებს. გენერალიტეტი მორსის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შესრულებისკენ მოუწოდებს 14 ივნის საკონსტიტუციო სასამართლო პარლამენტი არალეგიტიმურად ნორის საფუძველზე სამხედრო საბჭომ საკანონმდებლო ორგანო დაითხოვა. კამბოჯაში ეპიდემია მძვინვარებს. ის 71 ტიპის ენტეროვირუსმა ბოლო რამდენიმე თვეში ქვეყანაში 60-ზე მეტი ბავშვი სიცოცხლე შეიწირა. ვირუსი 11 წლამდე მოზარდებში გავრცელდა. საავადმყოფოებში 5000-ზე მეტი ბავშვია მოთავსებული. ექიმების განცხადებით დაავადებული პაციენტების რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება. ვირუსი განსაკუთრებით ფილტვებს აზიანებს. ჩემ შვილს ახველებს და რესპირატორული პრობლემები აწუხებს. ძალიან შეშინებული ვარ, ვირუსის გამო პანიკა. ამიტომ საავადმყოფოში მოვიყვანე. ცისაუზი ბრუსელში ევროპარლამენტის შენობასთან ასობით ლიტრი რძეკუჩაში ფერმერებმა დაღვარეს. ამ ფორმით რძის მწარმოებლები რძის გაიაფებას აპროტესტებენ. ბოლო წლების განმავლობაში ევროკავშირის ქვეყნებში რძეზე ფასი იძლებს. მსგავსი აქცია ბრუსელში ფერმერებმა მანამდეც რამდენჯერმე გამართეს.